Deputatobis kandidati daakaves Ramaz Akhalkatsi daakhlobit 15 წლის განმავლობაში ხაშურის რაიონის სოფელ ოსიაურის გამგებლად მუშაობდა. Დღეს კი სამართლიანი საქართველოს რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეა. Მიმდინარე წლის საპარლამენტო არჩევნებში მოძრაობა სამართლიანი საქართველოდან ხაშურის მაჟორიტარ დეპუტატად იყრიდა კენჭს. ცესასროლი იარაღის უკანონო ტარებისა და მუკარის ბრალდებით აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, რაც შვიცლამდე თავისუფლების აღკვეთას გულისხმობს. Საქმეთა სამინისტროს შიდა ქართლის სამხარეო მთავარი სამართველოს ხაშურის ანული სამართველოში შემოსული ინფორმაციის საფუძველზე 2012 წლის 11 დეკემბერს ხაშურის კინგის სადგურზე დაკავებული იქნა ხაშურის რაიონის სოფელ ოსიაურში მცხოვრები პიროვნება, რომელიც თვალმდგომარეობაში მყოფი ცესასროლი იარაღით ემუხრებოდა გამლენ მოქალაქეებსა და სააქციო საზოგადოებას საქართველოს კინგის სადგურ ხაშურის თანამშრომლებს.